დღეს მოვამზადოთ საზამთროს მურაბა. უნდა მოვაცალოთ კანი. გავარჩიეთ საზამთროს ქერქები, დავჭერით, გამოვიდა კილო და 300. თაში მოვათავსეთ დაახლოებით 2 ლიტრი წყალი, ჩავაყაროთ 1 სუფრის კოვზი სოდა, გავხსნათ. რომ გაიხსნება, მოვათავსოთ ჩვენი საზამთროს ქერქები. შიგადაში გონდა ამოურიოთ ესე. გავიდა 4 საათი, გავრეცხოთ გამდინარე წყალში. დაგჭირდება ლიტრა 300 წყალი, კილო და 300 შაქარი. დავდგათ ცეცხლზე და მოვადუღოთ სიროფი. საზამთროს ქერქები გადავიტანოთ სიროფში. წამოდუღების შემდეგ გავიდა 15 წუთი, ეხლა გადავდგათ ცეცხლიდან და რომ გაცივდება, ისევ თავიდან ავადუღოთ. 3ჯერ ავადუღე და გავაციე. დავდგე ეხლა მე-4-ეთ, დავუმატებ მიხაკის მარცვლებს, 6 ცალი, ვანილი და ნახევარი ლიმონი. ვადუღოთ მზადყოფნამდე. მე-4-ეთ უკვე ვადუღე დაახლოებით ნახევარი საათი, უკვე მზად არის. შალი გასტერილებული ქილებში გადავიტანოთ საზამთროს მურაბა. დავახუროთ სახურავი. გემშვიდობებით მომავალ გემრიელ რეცეპტამდე.